ამ ვიდეოში მოდი ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ უნდა აღვნიშნოთ სწორად ძაბვა პასიურ ელემენტებზე. საკმაოდ შემაწუხებელი არის ხოლმე, როცა ნიშნებში კარგად ვერ ერკვევი და ამიტომ ეს ვიდეო დავუთმოთ მთლიანად მაგას და კარგად გავერკვეთ და მე გავაანალიზოთ ეს ორი იდენტური წრედი, ოღონდ სხვადასხვანაირად. და ეგეც დაგვეხმარება კიდევ უფრო მეტად ამ ნიშნების ამბავში. და ისევ შეგახსენებთ, რომ აი თუ მაგალითად გვაქვს, თქვა ესე წინაღობა და ასე აღნიშნეთ ძაბვა პლუსი ზემოთ მინუსი ქვემოთ, მაშინ დადებით მიმართულებად დენის გავრცელების ამ ელემენტში ვიღებთ პლუსიდან მინუსისკენ, ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, დადებით ბოლოში შედის დენი ამ წინაღობის და უარყოფითი ბოლოდან გამოდის. ამ თქვათ აი ჰორიზონტალურადაც თუ გვინდა რომ გავაკეთოთ, თქვათ მინუსი თუ აკეთაა, პლუსი თუ აკეთაა, მაშინ დენის მიმართულება, ცოტა უკეთ ეს პლუს შეიძლება, დენის მიმართულება არის აი ასეთი, ნუ დადებითი მიმართულება რა თქმა უნდა. ახლა მოდი აი ეს ტრედი ავიღოთ ჯერ და დავიწყოთ კარგად ამისი გაანალიზება. მოდი დავარქვათ ამას, ნუ პრინციპში ქვია ერთი და ერთი, მაგრამ აღვნიშნოთ აქ ძაბვა ამჯერად ასე, ესე იგი პლუსი მინუსი და v1 იყოს ეს და პლუსი მინუსი v2 იყოს ეს და ასევე მოდი მივაწეროთ, რომ ეს არის თქვა 10 ომი და ეს არის 20 ომი. სიმარტივისთვის ომეგათი აღვნიშნავ ამას. ახლა მოდი გამოვიყენოთ კირხოფის ძაბვის წესი, კერადა კირხოფის ძაბვის კანონი ქვია უფრო სწორად, და გავაანალიზოთ ეს წრედი. ანუ დავწეროთ განტოლება უბრალოდ, დავიწყოთ მაგალითად აი აქედან, ამ კვანძიდან, და რომ გავუყვებით მინუსიდან პლუსისკენ რომ გადავალთ, ეს არის პლუს 3 ვოლტი, ესე იგი პლუს 3 ვოლტი, ისევ 3 და იდენტურია. შემდეგ ვაგრძელებთ გზას, ახლა პლუსიდან მინუსისკენ მოვდივართ, ძაბვის ვარდნა არის, ამიტომ ექნება მინუს v1, v1 არის ძაბვის ვარდნა ამ წინაღობაზე, და შემდეგ ისევ პლუსიდან მინუსისკენ მოვდივართ, მინუს v2. და დაუბრუნდით სათავეს, ამიტომ კირხოფის კანონის მიხედვით ეს უდრის ნულს. ახლა მოდი ავდგეთ და v1 და v2, ანუ მოდი რაღაც იყოს ჩვენი დენი, ანუ ცვლადი არის, რაღაც კონკრეტულ მნიშვნელობას არ ვანიჭებ და მიმართულება აქვს ასეთი, და მოდი ავდგეთ და გამოვსახოთ v1 და v2 დენის ძალის და წინაღობების დახმარებით, ნუ v1 თავისი წინაღობის და v2 თავისი წინაღობის მიხედვით. ესე იგი, მაშინ გვექნება 3, ერთეულებს აღარ დავუწერ პრინციპში, მინუს v1 არის იგივე რაც დენის ძალა გამრავლებული r1-ზე, ხო? ამიტომ ეს იქნება i გამრავლებული 10-ზე, ან პრინციპში ესე გადმოწერა 10i. და ამას მინუს, ნუ 20-ზე გამრავლებული, ხო? ანუ 20i ტოლია ნულის. ან შეგვიძლია გადავწეროთ ასე, ეს არის იგივე რაც 3 მინუს i ჯერ 10 პლუს 20. რაც უდრის ნულს. და ნუ თუ დაუკვირდებით, ამათი ჯამი 30-ია და 3-ს ვაკლებთ რაღაცაჯერ 30-ს, რომ მივიღოთ 0 და ესე იგი i გამოდის 0.1. ან ნუ მეორენაირად შეგვიძლია გადავანაცვლოთ, გადმოვანაცვლოთ რაღაცები და დაგხვდება ბოლოს მინუს 3 გაყოფილი მინუს 30-ზე, ხო? ანუ ნებისმიერ ვარიანტში 0.1, ცოტა უფრო ლამაზად დავწერო, 0.1 მეათედი ამპერი მივიღეთ დენის ძალა. ანუ დენის ძალა მაინტერესებდა და გავარკვირო ამდენია. თქვათ ახლა ამის შემდეგ მაინტერესებს v1 და v2 რა არის სინამდვილეში. მაშინ მაგას ნახავ, ესე იგი ეს არის v1 ტოლია დენის ძალა, რაც არის 0.1 გამრავლებული r1-ზე, რაც არის 10. და ეს მომცემს 1 ვოლტს. და ნუ v2 იქნება დენის ძალა გამრავლებული 20-ზე, იმიტომ რომ 20 ვოლტია ერორი. ეს მომცემს 2 ვოლტს. აი ესე. და თუ მინდა შევამოწმო, რომ ყველაფერი მართლაც კმაყოფილდება, საწყის განტოლებას ავიღებ და 3 ვოლტს მინუს v1 გამოდგა 1 ვოლტი, მინუს v2 გამოდგა 2 ვოლტი და მართლაც გამომდის 0. ესე იგი, გამოდის, რომ ყველაფერი კარგად შევასრულეთ, გავაანალიზეთ წრედი. ახლა მოდი ისევ იდენტური წრედი გავაანალიზოთ, ოღონდ ერთი რაღაც შევცვალოთ. ანუ მიმართულება ისევ იქნება აქეთ დენის, ჩვეულებრივად როგორც მიღებულია დადებითი მიმართულება. ოღონდ მოდი, აქ გვქონდეს მინუსი და პლუსი ასე ტერმინალები, ეს არის v1 და აქ ჩვეულებრივად რა როგორც წეგამქენით, პლუსი ზემოთ, მინუსი ქვემოთ, ეს არის v2. ნუ r1 და r2 იგივე სიდიდეებია. და ახლა მოდი გავაკეთოთ ეს და დავინახავთ, რომ არაფერიც არ დაშავდება სინამდვილეში და ყველაფერი თავისით გასწორდება, ანუ ომის კანონი განაპირობებს იმას, რომ ყველაფერი გამოვიდეს სწორად. და არა მარტო ომის კანონი, აი თუ დავწერთ, ისევ თუ დავიწყებთ გაანალიზებას აი ამ წერტილიდან, როგორც აქედან ვქენით და გავყვებით, თავიდან გვაქვს მინუსიდან პლუსზე გადავდივართ, ესე იგი პლუს 3 ვოლტი, ხო?
შემდეგ მოუყვებით და ისევ მინუსიდან პლუსზე გადავდივართ. ანუ ისევ გვაქვს პლუს v1 და შემდეგ გვაქვს უკვე ძაბვის ვარდნა პლუსი და მინუსიდან გადავდივართ, ანუ მინუს v2 და ტოლია ნულის, იმიტომ რომ შევკარით წრე. ახლა განსხვავება ეგრევე ჩანს, ხო? ნუ აქ არის პლუს v1, აქ არის მინუს v1. მაგრამ ასევე განსხვავებულად აღნიშნეთ ეს ყველაფერი. ამიტომ რეალურად დავინახავთ, რომ არაფერი არ დაშავდება. მოდი ახლა ეს განტოლება ამის მსგავსად გავშალოთ, გავარჩიოთ. ესე იგი გვაქვს 3, ამას დამატებული v1. აი აქ ძალიან ფრთხილად უნდა გამოვიყენოთ ახლა ნიშნები და რატომ? v1 რის ტოლი იქნება? v1, აი vr1-ის, ასე დავწერ, ტოლი იქნება მინუს იჯერ r1-ის. იმიტომ რომ ომის კანონი რას გვეუბნება, ანუ ომის კანონში რეალურად დენის ძალას დადებითი მიმართულება აქვს აღებული და ზოგადად განმარტებული გვაქვს რომ პლუსიდან მინუსისკენ შედის ხოლმე, ანუ ეგრე მიღებული გვაქვს რომ პასიურ ელემენტებში პლუსიდან მინუსისკენ გადის დადებითი მიმართულება ეგა. და ამ შემთხვევაში გვაქვს მინუსიდან პლუსისკენ მიმართულება, ამიტომ დენი აქ რომ გაივლის, მინუს ნიშანს აიღებს თან გზად. და შესაბამისად აი ამ განტოლებაში შემოიპარა ასე მინუს i გამრავლებული 10-ზე, ან მინუს 10i დავწეროთ. მინუს 10i და ამას გამოკლებული 20, რაც ეს სხვა ფერია ეს 20i ჩვეულებრივად როგორც წეღან ტოლი არის 0-ის და ახლა მოდი გავყვეთ ამას. ესე იგი ეს რა იქნება? ისევ ანალოგიური განტოლება გამოგვივიდა, ხო? ანუ ზუსტად ეს არის როგორც კი ფრჩილებს გავხსნი, იქნება -10i -20i როგორც მქონდა აქ. ანუ მოდი გადავწერ მაინც. ესე იგი 3 მინუს i ჯერ 10 პლუს 20 ტოლია 0-ის. ანუ ზუსტად იგივენაირად გამოგვივიდა, ესე იგი რომ i ტოლი არის 0.1 ამპერის. ანუ ესე იგი, აი ეს ორი შედეგი მივიღეთ ერთი და იგივე. იმიტომ რომ ისევ ომის კანონმა გაასწორა ყველაფერი როგორც საჭიროა. და თუ მაინტერესებს ახლა ცალკეულ წინაღობაზე რა იქნება ძაბვა, მოდი დავთვალოთ ეგ. v1 რა იქნება? ვერ იქნება მინუს i r1, როგორც ვთქვით, რაც არის მინუს 0.1 გამრავლებული 10-ზე, რაც არის მინუს 1 ვოლტი. აი აქ არის განსხვავება. v1 მივიღეთ წინა შემთხვევაში 1 ვოლტი, ახლა მივიღეთ მინუს 1 ვოლტი. მაგრამ აღნიშნოთ გავაკეთეთ საპირისპირო, ამიტომ შესაბამისად უნდა აღირიცხოს, ასე ვთქვათ ესეც, ხო? ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეს მინუს 1 ვოლტი ნიშნავს რომ ეს ტერმინალი არის 1 ვოლტით ნაკლები ვიდრე ეს ტერმინალი და ანალოგიურად ეს 1 ვოლტი ნიშნავს აქ იგივეს. უბრალოდ აღნიშნებს უნდა დაუკვირდეთ, აქ რადგან შებრუნდა ნიშანი, შესაბამისად შეიცვალა ომის კანონშიც ნიშანი და ეგ ყველაფერი აისახება. მაგრამ საბოლოო ჯამში, როცა ვითვლით გამოსახულებას, მაგალითად დენის ძალას როცა ვეძებდით, ზუსტად მოგცა ისევ სწორი პასუხი, იმიტომ რომ შესაბამისად იცვლება ყველაფერი. და ნუ მეორე წინაღობაზე იგივენაირი ვითარება იქნება, როგორც წინა შემთხვევაში იყო 0.1 გამრავლებული 20-ზე ტოლი არის 2 ვოლტის. ანუ მთავარი იდეა აქ ამ ვიდეოში შეგიძლიათ აი ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც რაც შეგიძლიათ აქედან გამოიტანოთ არის ის, ნუ ერთი ის რომ ნიშნები კარგად უნდა გვესმოდეს და დავიმახსოვროთ როგორ რას ნიშნავს და ასე შემდეგ, მაგრამ ასევე ის რომ წინასწარ არ გიწევს განსაზღვრო და გამოიცნო, მოიცა ახლა როგორი ნიშანი ექნება ამ ძაბოს, როგორი ნიშანი ექნება იმ ძაბოს, უბრალოდ აირჩიე ორიენტაცია და გაუყევი, ანუ მაგ ორიენტაციის მიხედვით აღნიშნე ყველაფერი და თავარია ომის კანონი დაიცვას სწორად და ნიშნები ზოგადად დაიცვას სწორად და ყველაფერი გამოვა, ისე რომ წინასწარ არ გიწევს განსაზღვრო და იწინასწარ მეტყოლო რას როგორი ნიშანი უნდა გაუკეთო.